125 წლის იუბილე და 125 ახალი მოქალაქე ამერიკის შეერთებულ შტატებში. თავისუფლების სიმბოლოს იუბილე აღინიშნება. ხორვატია, კუბა, დომინიკის რესპუბლიკა და სულ 46 სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენელი ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქე გახდა. ამაღელვებელი ცერემონია ზარბაზნებიდან გასროლა გემების გაბმული საყვირების ხმა. თავისუფლების სიმბოლოს ტრადიციულად მიულოცეს დაბადების დღე. ნახეთ ქრონიკის რეპორტაჟი და ექსკლუზიური ინტერვიუ ჰოლივუდის ვარსკვლავთან სიგურნი ვივერთან. America, sweet America, they've got that gold refined. ამერიკაში ჩამოსულ სტუმრებს თავისუფლების კუნძულიდან პირველი სწორედ ქალბატონი თავისუფლება ეგებება. თავის დროზე ქანდაკება შეერთებულ შტატებს საფრანგეთმა აჩუქა. დღეს ის დემოკრატიის და თავისუფლების უნივერსალური სიმბოლო არამარტო ამერიკაში, არამედ მთელ მსოფლიოშია. ის ყველაზე ამერიკელია ამერიკელებს შორის და როგორც ყველა ამერიკელი, თავადაც ემიგრანტია. თავისუფლების ქანდაკებამ ზუსტად 125 წლის წინ, 1886 წლის 28 ოქტომბერს საფრანგეთიდან ამერიკაში მოგზაურა. ხორვატია, კუბა, დომინიკის რესპუბლიკა დღეს 46 სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენელი ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქე ხდება. 125 წლის იუბილე და 125 ახალი მოქალაქე. ისინი ახლა ახალი ქვეყნის წინაშე ფიქსდებენ. ცერემონია ამაღელვებელია, განწყობა მართლაც საზეიმო. Congratulations. ოცნებების აღდგენას მათ ამერიკის შეერთებული შტატების შინაგან საქმეთა მინისტრი კენ სალაზანი უოცავს. ვიცი რომ ახალი ცხოვრების საპოვნელად, ახალი ოცნების ასასრულებლად გრძელი გზა გადავდეთ. ასე მოიხსნენ ჩვენი წინაპრებიც, მათ საუკუნეების წინ ჩაუვარეს ქალბატონ თავისუფლებას, როდესაც ელის კუნძულისკენ მიცურავდნენ. ჩვენი სიძლიერე ჩვენი მრავალფეროვნებაა. ეს ორი პატარა სამხრეთ კორეელი ამერიკის შეერთებულ შტატებში დაიბადა და ისედაც ამერიკელები იყვნენ. მოქალაქეობა 7 წლიანი ლოდინის შემდეგ მათმა მშობლებმა მიიღეს. What can I say? რა გითხრათ, უბრალოდ ძალიან ბედნიერი ვარ. ყველაფერი ამიხდა, რაც მინდოდა. მყავს არაჩვეულებრივი ბავშვები და მაქვს ამერიკის მოქალაქეობა. ანატოლი უკრაინიდან 6 წლის წინ ჩამოვიდა. მოქალაქეობის მიღებას ახლა მეუღლე ულოცავს. ეს დღე ჩემ ცხოვრებაში ყველაზე ბედნიერია. ჩემი ქორწილის დღესაც არ ყოფილვარ ასეთი გახარებული. ძალიან ბედნიერი ვარ. ცერემონია მთელი დღის განმავლობაში გრძელდებოდა. გამომსვლელებს შორის სელებრიტებიც იყვნენ მიწვეული. ჰოლივუდის ვარსკვლავმა, მრავალგზის ოსკარის ნომინანტმა და ორი ოქროს გლობუსის მფლობელმა სიგურნი ვივერმა, რომელიც მაყურებელს უამრავი ფილმიდან, მათ შორის ჯორჯ კამერუნის ავატარიდან ახსოვს, იქ მოსულ სტუმრებს ლექსი წაუკითხა. ჩვენ კი ექსკლუზიური ინტერვიუ მოგვცა. ახლა ხანს ყაზახეთში ვიყავი და ძალიან კარგი დრო გავატარე ფილმის ფესტივალზე. საქართველოში არ ყოფილი. არა, მაგრამ იმედი მაქვს ჩამოვალ. შენონ სტეონი იყო სულ ახლა ხანს საქართველოში და საკმაოდ კარგი დრო გაატარა. იმედი მაქვს თქვენც ჩამოხვალთ. საქართველო ძალიან ლამაზი ქვეყანაა. ვეცდები ჩამოვიდე. ლექსში რომელიც მე წავიკითხე, მთავარი არის ის, რომ თავისუფლების ქანდაკება შეიკედლებს და მიიღებს ყველა იმ ადამიანს, რომელზეც საკუთარ მა ქვეყანამ უარი თქვა და ის ჩვენ ни ხალხის ნაწილი გახდება. მნიშვნელობა არ აქვს, ღარიბია ის თუ მდიდარი. იუბილარს დაბადების დღეს ულოცავენ. ცერემონიალის დასასრულს ზარბაზნებიდან გაისროლეს. მდინარე ჰადსონის შესართავში მოცურავე გემებმა კი საყვირების გაბმული ხმით კიდევ ერთხელ მიაგეს პატივი და მიულოცეს დაბადების დღე მის უდიდებულესობა, ქალბატონ თავისუფლებას.